მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს და მე თაკო ბარბაკაძე ვარ. დღეს ჩვენ ჩაგვართვა ფსიქოლოგი, ინკლუზიური და ადრეული განათლების სპეციალისტი, ორდვიჟენ საქართველოს ადრეულ ასაკში ბავშვის განვითარების პროგრამის კოორდინატორი ცირა ბარქაია და ვისაუბრებთ როგორ და რა დოზით მივაწოდოთ მოზარდებ ინფორმაცია კორონავირუსის შესახებ და როგორ შევაგულოთ ისინი შექმნილ სიტუაციას. ცირა, პირველ რიგში მოგესალმები და დიდ მადლობას მოგახსენებ, რომ დაგვთანხმდი გადაცემაში მონაწილეობაზე, გთხოვ და გვიდასტურო, რომ გესმის ჩვენი ხმა. გამარჯობა თაკო, დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის, მე გიდასტურებ, რომ კარგად მესმის შენი ხმა. მადლობა ცირა. ცირა, რატომ შედვარ სახლებში? რატომ აღარ დავდივარ სკოლაში? ეს ის კითხვებია, რაც შეიძლება მოზარდს ამ პერიოდში გაუჩნდეს. გთხოვ, მოგვაწოდე ინფორმაცია, როგორ მივაწოდოთ მათ ახალი ვირუსის შესახებ ინფორმაცია და მის აღმოსავლელად გატარებული ღონისძიებების შესახებ როგორ ვესაუბროთ. საერთოდ იქიდან გამომდინარე, რომ ამ პერიოდში და ამ რაღაცა გაურკვეველ ვითარებაში ვართ ყველა ერთად, დიდიც, პატარაც, მუხუციც, ბავშვიც, ასე ვთქვათ, შუა ასაკის ადამიანებიც, ანუ ყველა გაურკვევლობაში ვართ და ყველა გარკვეულწილად ვილავთ, ჩვენი ფორმები გვაქვს გამოხატვის სტრესთან მიმართებაში, როგორ გამოვხატავთ ამ სტრესს, როგორ გამოვხატავთ შფოთვას, რას ვაკეთებთ ამ დროს. აქედან გამომდინარე ძალიან ისეთი ერთი კონკრეტული უნივერსალური და უნიკალური რეკომენდაცია ცხადია არ არსებობს. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში პირველ რიგში მივიღოთ ყველა ის ემოცია, რომელ ემოციასაც განიცდით, ხო? ანუ გქონდეს იმის განცდა, რომ ეხლა, როდესაც მე ცოტა შედარებით ვღელავ და შედარებით შფოთვა მაქვს, ეს რას ნიშნავს, რატომ მაქვს, რასთან დაკავშირებით მაქვს და შესაბამისად კონცენტრირდე მაქსიმალურად ამ შფოთვის, ასე ვთქვათ, ამ შფოთვიდან გამოსვლაზე და ამ სტრესის მართვაზე. ბავშვებთან მიმართებაში მით უფრო გამოწვევა ეს, იმიტომ რომ ბავშვები ფაქტიურად გვიყურებენ ჩვენ ზრდასრულებს. ანუ იქიდან გამომდინარე, რასგან ვიცდით ჩვენ, ძალიან მაღალია, ასე ვთქვათ, შანსი იმისი, რომ ბავშვები ზუსტად იგივე ემოციებს გადაიტანენ და ზუსტად იგივენაირი აქცევით გამოხატავენ, ასე ვთქვათ, ამ COVID-დან დაკავშირებულ დამოკიდებულებას თუ ემოციებს. თუმცა ხშირად არის ხოლმე ისიც, რომ დასრულებით ფიქრობენ, რომ აი ბავშვი არაფერს შეკითხვას არ სვამს. ეხა პატარაა და ალბათ ნაკლებად არის საჭირო, რომ რამე ვუთხრა. რეალურად ცხადია, აქვს მნიშვნელობა ასაკობრივად, უნდა უშოთ რა ეტაპზეა ბავშვი და რა ეტაპზე შეიძლება, რა დოზით შეიძლება მივაწოდოთ ინფორმაცია, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ პროცესში არის ის, რომ ვიყოთ გულწრფელები და ეს გულწრფელობა არნიშნავს იმას, რომ ყველა ბავშვს ყველა ასაკში მივაწოდოთ ერთნაირად და ერთი და იგივე დოზის ინფორმაცია. ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ბავშვმა იცოდეს გარკვეული ფაქტები, მაგალითად ხშირად სვამენ ხო ბავშვები ამ შეკითხვას, რომ აი რატო ვერ გავდივართ ეხა გარეთ, რატო არის ჩემი სკოლა დაკეტილი, რატო ვეღარ ვიდივარ ბაღში, რატო ვეღარ ნახულობ ამხანაგებს ეზოში, ბებია ბაბუასთან სტუმრად რატო ვერ მივდივარ. ეს ის შეკითხვები არის, რომელიც მხოლოდ ესე ფაქტებით კი არ აინტერესებს, არამედ ეს ემოციური დეფიციტიც აქვს, ხო, ის ემოციური კავშირი სჭირდებათ მათ, ის რაღაცა პერიოდი სჭირდებათ, რომელსაც მათ შეეცვლათ მთლიანად დღის რუტინა, ხო? ანუ აქედან გამომდინარე, ამ შეკითხვებზე პასუხი მათ სჭირდებათ. და რაც შეიძლება გულწრფელები უნდა ვიყოთ ამ კითხვებზე პასუხის გაცემის დროს. მაგალითად, როდესაც ბავშვი სვამს შეკითხვას, რომ რატო არის ჩემი ბაღი დახურული სიტყვაზე, ან რატო არის ჩემი სკოლა დახურული. ჩვენ ამ დროს შეგვიძლია ვუთხრათ, რომ ახლა გარკვეული დროის განმავლობაში არის გავრცელებული რაღაცა ვირუსი, რომელმაც შეიძლება ადამიანები გახადოს ავად. მაგრამ თუ ჩვენ დავიცავთ რაღაც წესებს, და ეს წესები გულისხმობს იმას, რომ ახლა ჩვენ უნდა ვიყოთ სახლში და ეს წესი გულისხმობს იმას, რომ პერიოდულად უნდა დავიბანოთ ხელები, ეს ჩვენ დაგვიცავს ამ ვირუსისგან. შეიძლება ბავშვმა დასვას ისეთ შეკითხვები, რომ აი რას დააშავებს ეს ვირუსი, ანუ რას დამმართებს მე, ან რას დამმართებს ჩემს დედიკოს და მამიკოს, ან ჩემს საყვარელ ძვირფას ადამიანებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვები არ დავაშინოთ და არ შევაშინოთ. თუმცა ცხადია, ძალიან ბუნებრივია, რომ რაღაცა შიში არის ძალიან ბუნებრივი ემოცია ადამიანის და შიში გარკვეულწილად ჩვენ რაღაც ნაბიჯებს გვადგმევინებს, ხო? მაგრამ დაშინებაში გულისხმობ იმას, რომ
ფორმულირებას რა ძალიან დიდი მნიშვნელობა როგორ ვეტყვით ბავშვს, როგორ მივაწვდით ბავშვს რაღაცა ინფორმაციას. მაგალითად, როდესაც ბავშვს ვეტყვით, რომ იცოდე თუ ხელებს არ დაიბან, შეიძლება მე ვირუსი დამემართოს, ან შენ ვირუსი დაგემართოს და ავად გახდე და მოკვდე და ან სხვას რაღაცა დაემართოს, ეს დაშინება. მაგრამ თუ ჩვენ ბავშვს ვეტყვით, რომ იმისათვის, რომ ჩვენ დაცულები ვიყოთ ვირუსისგან, რომ ნაკლებად ნაკლები იყოს ასე ვთქვათ რისკი იმისი, რომ ჩვენ ეს დაავადება შეგვეყაროს. ამისათვის საჭიროა, რომ დავიბანოთ ხელები. იმისათვის, რომ ბებია და ბაბუას ჯანმრთელობა იყოს დაცული, ამისათვის საჭიროა სამწუხაროდ მოგვიწევს ახლა, რომ ჩვენ ნაკლებად გქონდეს მასთან შეხება. მაგრამ ამის ჩამნაცვლებლადაც შეიძლება, აი მაგალითად, როდესაც ბავშვები გამოხატავენ, რომ მომენატრა ბებია, მომენატრა ბაბუა, მომენატრა ჩემი მეგობრები, ანუ ის ადამიანები, რომლებიც მოდიოდნენ ჩვენთან სტუმრად, ან ჩვენ მივდიოდით მათთან, ხო? ამ დროს შეგვიძლია ჩამნაცვლებელი შეთანხმებები გავაკეთოთ. ანუ შევუთანხმდეთ ბავშვს, რა შეიძლება გავაკეთოთ იმის ნაცვლად, რასაც როგორც წესი ვაკეთებდით ჩვენს ჩვეულ დროს და ჩვეულ გარემოში. მივდიოდით ხშირად ბებიასთან და ბაბუასთან და მეგობრებთან. რა შეგვიძლია ახლა ჩავანაცვლოთ, რითაც ჩვენ ასე ვთქვათ, ზუსტად ის არ იქნება ცხადია ემოციურად, იმიტომ რომ ჩვენ სოციალური არსებები ვართ და ფიზიკური შეხება გჭირდება ჩვენს ადამიანებთან, ხო, საყვარელ ადამიანებთან, მაგრამ შეგვიძლია მაგალითად შევთავაზოთ ბავშვებს, რომ დაწერონ წერილი ბებიასთვის და ბაბუასთვის, ან მეგობრებისთვის, ან ამხანაგებისთვის და ეს წერილი აუცილებლად გავუგზავნოთ მათ. ან ამ ასე ვთქვათ, თანამედროვე სამყაროში ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს ტექნოლოგიები, დავურეკოთ ბებიას და ბაბუას და ჩვენ საყვარელ ადამიანებს და ვეურთიერთოთ მათ ამ მხრივ, გამოვხატოთ ჩვენი ემოციები, რას გვგრძნობთ. თუმცა ამ პროცესში ძალიან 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 მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით ადრეული ასაკის ბავშვებთან, რომ მაქსიმალურად დავაბალანსოთ ეკრანთან გატარებული დრო. ცხადია, ეკრანთან გატარებულ დროში აგულისხმობ იმას, რომ წამები დავთვალოთ ახლა საყვარელ ადამიანთან, როდესაც საუბრობს ან თამაშობს ბავშვი, გაუთიშოთ ეკრანი და ასე შემდეგ. აქ არის მნიშვნელოვანი ის, რომ რაღაცა აქტივობების შეთავაზება მოხდეს ჩვენის გავლით, ზრდასრულების გავლით. და არა ის, რომ დავაჭრინოთ დავშოთ გაჯეტები, მობილურები, პლაშეტები, ლეპტოპები ბავშვებს ხელში და მხოლოდ ამაში იყვნენ ისინი ჩარგულები. იმიტომ რომ ეს არ ავითარებს მათ, ეს შეიძლება რაღაცნაირად ზოგავს ჩვენს დროს, მაგრამ ეს ბავშვების განვითარებისთვის კარგი არ არის. კარგი არის, რომ ჩვენ გამოვიყენოთ ტექნოლოგიები როგორც საშუალება, მაგრამ არა როგორც ყოველთვიანი დღის და ყოველი დღის სტრატეგია, რომ ბავშვმა დიდი დრო გაატაროს ეკრანთან. ეს მას ნამდვილად არ დახმარება, პირიქით, გარკვეულწილად, ძალიან ბევრი შემიძლია ამაზე ვისაუბრო, მაგრამ გარკვეულწილად ეს პირიქით სირთულეებსაც გამოიწვევს, იგივე მეტყოლების განვითარებასთან მიმართებაში, იგივე ემოციურ კომპეტენციებთან მიმართებაში, რომ სულ ეკრანთან რო არის ბავშვი და არ აქვს შეხება ასე ვთქვათ ადამიანებთან, რომელსაც ემოციურ კავშირს დაამყარებს, ამან შეიძლება გარკვეულწილად სირთულეებს გამოიწვიოს, გაღიზიანებადობაც გამოიწვიოს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში დავაბალანსოთ დრო. და ესე იგი, ორი მთავარი დეტალი რო შევაჯამო, ეს არის გულწრფელობა, ანუ ფაქტები. ეს ფაქტები არ უნდა იყოს მიწოდებული დაშინების მიზნით, ან გაქილიკების, ან დაცინვის მიზნით. სხვადასხვა ესეც გარკვეულწილად გამოწვევა ცოტა ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ ხშირია ხოლმე როდესაც ბავშვებს რაღაცებს გადავუღებთ და რაღაცა ვატყუებთ და გგონია ჩვენ ვერთობით. ანუ არიან ხოლმე ადამიანები, როდესაც დასული ადამიანები, როდესაც აი ბავშვს თითქოს რაღაცა წაიხმურა, ვიცით, ტყუილი უთხრა, მაგრამ ბავშვი სინამდვილეში ამას რეალურად განიცდის, იმიტომ რომ ჩვენ, ანუ ადამიანს, რომელსაც ის ძალიან ენდობა, მისგან იღებს რაღაცა ინფორმაციას, ხო, და თუ ჩვენ მას მოვატყუებთ და თუ ჩვენ მას ამ ტყუილსთან ისე გამოვიყენებთ, რაღაცნაირად ემოციურად ვძალადობთ მას, ეს სრულიად დაუშვებელია და ამიტომ აუცილებელია, რომ ესეც გავაკონტროლოთ ბავშვებთან მიმართებაში. ასევე მნიშვნელოვანია, რომ გავაკონტროლოთ ის, რომ ხშირად უღებენ ხოლმე დასრულები ბავშვებს ვიდეოებს, აი როგორ იცინის, როგორ ტირის, როგორ განიცდის რაღაცას, გაკვეთილებზე როგორ ზის სკოლის ასაკის ბავშვების შემთხვევაში განსაკუთრებით, და მე ამას ვიდებენ ხოლმე სოციალურ ქსელში, ესეც დაუშვებელია, იმიტომ რომ ბავშვს ამაზე თანხმობა არ განუცხადებია და რომც ქონდეს ამაზე თანხმობა გაცხადებული, მაინც ძალიან ბევრი რისკები არსებობს მომავალში
ამასთან დაკავშირებით. ამიტომ მნიშვნელოვანია ესეც გაკონტროლდეს და მეორე დეტალი, რაზეც შეთანხმებაზე როდესაც ვისაუბრეთ, ძალიან მნიშვნელოვანია დღის განმავლობაში გარკვეული რუტინა არსებობდეს. ანუ ბავშვი და გასული ოჯახში თანხმდებოდნენ, აი დღეს რა გეგმა აქვს. განსაკუთრებით იმ მშობლებს ეხება ეს, როდესაც ბავშვებს უწევთ სახლიდან ახლა მუშაობა და ბავშვებისთვის ეს გაუგებარია ხოლმე, რომ ეხა სახშია დედიკო და მამიკო და როგორ შეიძლება ჩემთვის არ ქონდეს დრო რომ მეთამაშოს, რა ვიცი, უსასრულოდ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის. მაგრამ ის შეთანხმება, რაზეც შეთანხმდებიან მაგალითად დღის დასაწყისში, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გამოყოფილი იყოს კონკრეტული დრო დღის განმავლობაში, როდესაც ბავშვს ეგულება დედიკო, მამიკო, ის საყვარელი ადამიანები, ვინც მასთან ერთად სახლში არიან, რომ აი ამ დროს ჩემი მშობლები ჩემთან გაატარებენ. და რაც ყველაზე მთავარია, ამ პერიოდში მნიშვნელოვანია, რომ გასული ადამიანები იყვნენ ჩართული ემოციურად იმ პროცესში, რა პროცესშიც ბავშვებთან ერთად იქნებიან. ანუ მაგალითად რას გულისხმობ? როდესაც ვეთამაშებით ბავშვს, ცალითვალით ტელეფონში კი არ უნდა ვიყოთ, ან ცალითვალით მოიცა ნიუსში რა ხდება, რას უსმენ, ერთი წამი გაჩერდი. არა, იმ კონკრეტულ დროს მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად ჩართულები ვიყოთ მათთან ერთად, მათთან ერთად ვისიამოვნოთ ამ პროცესით. იმიტომ რომ ეს ბავშვისთვისაც მნიშვნელოვანია, ბავშვისთვისაც სასარგებლოა და ეს სასარგებლოა ჩვენთვის, როგორც დასრულებისთვის. იმიტომ რომ როდესაც ვართ ჩართული ემოციურად და როდესაც სიამოვნებას განიცდით ამ პროცესიდან, ეს გავლენას ახდენს იმაზეც, რომ წევს ქვემოთ ჩვენს შფოთვას, ჩვენს სტრესს და უფრო დამენეჯმენტებადი ხდება ჩვენი მხრიდან ეს, ასე ვთქვათ, უარყოფითი განწყობილებები და ემოციები. ცირა, შენც ახსენე, რომ თავიდან ყველანი გაურკვევლობაში ვიყავით და ალბათ დასრულებთაც გვიჭირდა, რომ ჯერ ჩვენი თავი, ასე ვთქვათ, ჩვენი თავითვის აგვეხსნა რა ხდება და შემდეგ უკვე გვეფიქრა იმაზე, მოზარდებს როგორ მივაწოდებდით ინფორმაციას. ძალიან ხშირად ტელევიზორი არის ჩართული, ინტერნეტზე ბავშვებს ხელი მიუწვდებათ, მოდის ეს ამდენი ინფორმაცია, რომელსაც თავის დაუნებურად, ჩვენ დაუნებურად მოზარდი იღებს, სტრესული ინფორმაციაზე ვსაუბრობ, ეს თუ ახდენს მათზე, მათ ფსიქოლოგიაზე და მათ განვითარებაზე რაღაცა გავლენას? საერთოდ ესე ამბობენ ხოლმე, ანუ რა ლიტერატურასაც გავეცანი და რასაც ვეცნობი ძირითადად ახლა თქვენთან ერთად, ხო, მეც რაც იწერება, რაც ითქმება, ძირითადად არის ის, რომ პანდემია, ანუ ეს სიტუაცია, რომელშიც ახლა ჩვენ ვართ, ყოველთვის ხომ არ ხდება საბედნიეროდ და შესაბამისად ბევრი პროცესი ჩვენ არ ვიცით როგორ მიმდინარეობს, რა გავლენას მოახდენს. თუმცა ცხადია, რაღაცა კავშირები შეიძლება გავაკეთოთ, ხო, რომ მაგალითად როდესაც მუდმივად ვარ სტრესულ სიტუაციაში, ეს გავლენას მოახდენს ჩემ, ანუ რა არის შფოთვა? შფოთვა არის მომავალთან დაკავშირებით ჩემი განცდები, ხო, რა იქნება. ამ შფოთვის დამენეჯმენტება არის შესაძლებელი მაშინ, როდესაც რაღაცა სტრატეგიებს მოვიფიქრებ ხოლმე მომავალთან დაკავშირებით, ხო? და რაღაცა დაშვებებს გავაკეთებ, რომ სიტყვაზე თუ მე ამას ვიზამ, თუ ესე მოხდება, შესაბამისად ჩემი გეგმა ესე და ესე, სავარაუდოდ ესე და ესე წავა. ანუ რაღაცა პროგნოზებს როდესაც ვაკეთებ. როდესაც ესეთ გაურკვეველ სიტუაციაში ვართ და ჩვენს გეგმებს უკვე დაგეგმილ რაღაცებს ხელი შეეშალოთ, ასევე არც ვიცით როგორ დავგეგმოთ ახლა მომავალი, ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ კონცენტრირება გავაკეთოთ ჩვენს ყოველდღიურობაზე. ანუ დღის განმავლობაში გქონდეს დაგეგმილი დღე და ვიცოდეთ, რას გავაკეთებთ დღეს, რას გავაკეთებთ ხვალ. და ამ პერიოდში გადალაგებული იყოს მარტო ის კი არა, რომ რაღაცაზე ვშრომობ, საჭველი და მოვიტანო, საჭველი და გავაკეთო, სამსახურის საქმეები მაგ გასაკეთებელი. მხოლოდ და მხოლოდ ეს არა. ამეთ ისიც, რომ მე ჩემ თავზე ვიზრუნო. რა არის მნიშვნელოვანი, რა მსიამოვნებს მე, რა მაინტერესებს მე, რომელსაც კონკრეტული დღის განმავლობაში კონკრეტულ პერიოდს დავუთმობ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და რაც შეიძლება კონცენტრირებული ვიყო აწმყოზე. ეს არ არის თავის მოტყუება, ეს არის ის, რომ მე რაც შემიძლია ვაკონტროლო, აი ამ კონტროლირებად ასე ვთქვათ, პერიოდზე ავიღო პასუხისგებლობა და რაღაცები გავაკეთო, რაც ერთის მხრივ გულისხმობს გარკვეული ვალდებულებების შესრულებას, ხოლო მეორეს მხრივ გულისხმობს რაღაცა სასიამოვნოს გაკეთებას საკუთარი თავისთვის და შემდეგ უკვე სხვა ადამიანებისთვის. ამას ხას უსვამს სხვათა შორის, იმიტომ რომ აი მაგალითად ვისაც გიფრენიათ,
ძერფა თვითფინავში ისმენთ წინასწარ სტიუარდესა, როდესაც გვეუბნება რაღაცა ინსტრუქციებს, ხო? და იქ არის ერთი ჯადოსნური დეტალი, როდესაც ის გვეუბნება, რომ დაუშვათ აი ეს, როდესაც თუ დაგჭირდა საჟანგბადე აპარატის გაკეთება, ამ დროს მნიშვნელოვანია ჯერ ჩვენ გავიკეთოთ ეს და შემდეგ გავუკეთოთ ეს ბავშვს, ხო? იქივე პრინციპია. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიგრძნოთ თავი კარგად და თავის კარგად გრძნობინებაში არ გულისხმობ მაინდამაინც მუდმივად პოზიტიურ განწყობილებაზე ყოფნას და გაღიმებულად ყოფნას. კარგად გრძნობა იმასაც ნიშნავს, რომ მე ხა როდესაც ვარ სევდიან ამ დაბნეულ ან ცოტა შფოთვაში, აი ეს ემოციები მივიღო და ამ ემოციების შესაბამისად მოვიქცე. დავარეგული რო ჩემი ვარყოფითი განწყობილებები და გასაკანი მიცე ჩემს პოზიტიურ განწყობილებას. ეს პირდაპირ აისახება ჩვენთან ცხოვრებ ბავშვებზე, მათ განწყობილებებზე და მათ ემოციებზე. ცირა შენ წეღან ახსენე, როდესაც ბინმესთან სტრუქტურობა ჩავერთათ თანამედროვე ტექნოლოგიები გვაძლევს ამის საშუალებას, რომ დაუკავშირდეთ მათ. რა თქმა უნდა, ეს დღეს ყველა ოჯახში დგას, იმიტომ რომ სხვანაირად თვითონ იციან უკვე ბავშვებმა როგორ გააკეთონ ეს ყველაფერი, გარდა ამისა ყოველ დილით ტელესკოლა, შემდეგ ონლაინ გაკვეთილები, რაც მათ აძლევს ძალიან დიდ დროს იმისთვის, რომ გაატარონ გაჯეტებთან. შენ ახსენე, რომ ძალიან ცუდი არის ეს ყველაფერი. მე მშობლები და ყველა ის ადამიანი, ვინც ბავშვთან ატარებს დროს, ცდილობს, რომ ეს დრო რაღაცნაირად გაატაროს პროდუქტიულად, თუმცა ხშირად არ ვიცით რა აქტივობებით დავკავდეთ. შენ თუ მოგცემ რაიმე რჩევას, რა გავაკეთოთ კონკრეტულად, რა აქტივობები შევთავაზოთ მათ, თან ეს ყველაფერი რომ იყოს განმავითარებელი და ენერგიაც რომ ასე ვთქვათ პროდუქტიულად დავახარჯინოთ. მე ხაზი მინდა გაუსვა ერთ დეტალს, რომ თვითონ გაჯეტები ცუდი კი არ არის. გაჯეტები კარგი საშუალებაა და ძალიან მნიშვნელოვანია კარგი საშუალებების სწორად გამოყენება, სათანადოდ გამოყენება. მით უმეტეს ჩვენს დღევანდელობაში, ხო? უბრალოდ ანუ ეს დაახლოებით იგივეა, რომ ჩვენ მაგალითად ბავშვს ვიცეთ მთელი დღე სახატავი და ვუთხრათ, რომ მოდი იჯექი მაგიდასთან და ხატე მთელი დღე. თუ ადგა ბავშვი, ვუთხრათ, რომ მოდი დაუბრუნდი ხატვას. ანუ სამაგი მთელი დღე რო სამაგიდო აქტივ, სამაგიდი აქტივობები აკეთოს, ან მთელი დღე რო მარტო იბინოს, ან მთელი დღე რო მარტო ეკრანთან იყოს, ეს დაახლოებით მსგავს, ასე ვთქვათ, კონტექსში შეიძლება ეხა ჩავსვათ. საუბარია იმაზე, რომ მაქსიმალურად დღის განმავლობაში იყოს დაბალანსებული აქტივობები. მაგალითად ის, რომ ბავშვს სჭირდება ფიზიკური განვითარება, ხო? ბავშვს სჭირდება მოძრაობა, მიეცეს ამისი საშუალება, გამოიყოს გარკვეული სივრცე. ესეთი ნიტითებითი რეკომენდაციები ცხადია, ძალიან ადვილია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუ ჩვენ ბავშვის საჭიროებებს ვისადმი ვართ სენსიტურები, ამ დროს შევხედოთ ჩვენ სივრცეს, რა სივრცეში ვართ და თუნდაც რაღაც გარკვეული რეორგანიზება გავაკეთოთ, რომ მას ჰქონდეს საშუალება, რომ იმოძრაოს სახლში დაცულად, უსაფრთხოდ იყოს, რაღაცა დაუსვათ, რაღაცას არ დაეჯახოს, რაღაცა არ დაეცეს, არ იტკინოს რამე, ხო? და დავგეგმოთ ისეთი აქტივობები, რომელიც მაგალითად ორიენტირებულია მის ფიზიკური განვითარების ხელშეწყობაზე. ასევე შეიძლება იყოს ისეთი აქტივობები, რომელიც ორიენტირებულია მისი ლექსიკური მარაგის მეტყველების გამდიდრებაზე. შეიძლება გავაკეთოთ ისეთი აქტივობები, რომელიც ორიენტირებულია მის ემოციურ განწყობილებების გამოხატვაზე. ემოციური განწყობილების გამოხატვა არ ნიშნავს იმას, რომ ვკითხოთ ხომ არ გეშინია, როგორ ხარ, რას განიცდი, ეს ძალიან ხშირად ესეთ რაღაცებზე აქცენტების გაკეთება საჭირო არ არის, მაგრამ შეიძლება სხვადასხვა თამაშებით ჩვენ მივაღწიოთ იმას, რომ ბავშვი იყოს როგორც ვითარდებოდეს, ასევე გარკვეულ რეაბილიტაციასაც გადიოდეს სტრესისგან ამ პროცესში. მაგალითად, ახლა ჩვენ ვოლჟენ ჯორჯიას Facebook-ის გვერდზე, ვოლჟენ ჯორჯიას ეკუია, ვოლჟენ საქართველოს Facebook გვერდზე, ვდებთ ყოველდღიურად რაღაც აქტივობებს, რომელიც შეიძლება მშობლებმა წაიკითხონ, მშობლები გაეცნონ ამას და ბავშვებთან ერთად გააკეთონ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დროთა განმავლობაში სხვადასხვა სკოლამდელი დაწესებულებები, ბაღები გარკვეულ აქტივობებს შესთავაზებენ ალბათ მშობლებს და ამ დროსაც მნიშვნელოვანია აი ამ ბალანსის დაცვა, რომ ეკრანთან კი არ დავსვათ ეს ბავშვები, რომ აბზდელებს უყურონ, რას აკეთებენ, განსაკუთრებით ხას უსვამ ადრეული ასაკის ბავშვებს, არამედ ჩვენ მივიღოთ ინფორმაცია და ჩვენ ვიყოთ ამ ინფორმაციის გამტარი. იმიტომ რომ
ეს ჩვენ რო გონია რომ რაღაცებს ბავშვები არ კითხულობენ, ან ჩვენ რო გონია რომ ბავშვები რაღაცებს არ მოისმენენ, სირამდვილეში ყველაფერს ისმენენ და ყველაფერსაც კითხულობენ და დასაფილტრია ეს ინფორმაცია, რაც ბავშვებამდე მიდის, ან გულისხმობ ისევ და ისევ აი ეს მუდმივ რეჟიმში, აი ეს ნიუსების მოსმენა. შეიძლება ადამიანებს, ანუ მაგალითად, აი მაგალითად მე, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ მუდმივად ინფორმირებული ვიყო. და ფაქტიურად დაბალანსებული მაგ გარკვეულად რომ მაგრამ ხშირად უსმენ სამ ინფორმაციას. რა ვიღაც ისრის, აი მაგალითად ჩემი რომელიმე მეგობრისთვის ეს შეიძლება იყოს ბევრი, ანუ ძალიან ბევრს უსმენო ინფორმაციას, შეიძლება მითხრა სამ ინფორმაციას. ვისთვისაც რა არის ასე ვთქვათ ამ შფოთის თუ სტრესის დაბალანსებელი, იმ დოზით უნდა გააგრძელოს მან ასე ვთქვათ ინფორმაციის მიღება. თუმცა ამ პროცესში კიდევ ხას უსვამ იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ინფორმაცია ბავშვს მიეწოდოს დოზირებულად, არა დაშინების ფორმით, არა შფოთვის აწევის ფორმით, იმიტომ რომ ბავშვები განსაკუთრებით შუა ბავშვობის ასაკის ბავშვები, აი 10 წლამდე, 6-დან 10 წლამდე ასაკის ბავშვები, მათთვის მნიშვნელოვანია რას ფიქრობენ მასზე მშობლები, რა ნებისმიერ რაღაცას, რასაც ხა ისინი გააკეთებენ ამ დროს, აინტერესებთ ეს მოიგეს თუ არა მშობლების გული ამ დროს. ამიტომ, როდესაც ჩვენ გვგონია რომ ისინი არ ღელავენ, ესეთი გაყურსული სახით შეიძლება იყურებიან და გვადევნებენ თვალს, რას ვაკეთებთ, ხო? სინამდვილეში ღელავდნენ, მაგრამ ამ დროს არ არის საჭირო ხო არ ღელავ, ესეთი დამოკიდებულები კითხვების და ამ დროს საჭიროა რომ მათთან გავატაროთ კონცენტრირებული დრო, მათთან ერთად ვითამაშოთ და თამაში ხშირად გამოჩდება ხოლმე ისეთი სიტუაციები, რომელ სიტუაციებიც მათთვის მნიშვნელოვანია და ამ პროცესში ვაგრძნობინოთ რომ ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს, ანუ მშობლები აკეთებენ ყველაფერს, რომ დაუშვათ ისევ კორონას რო დაუბრუნდეთ, მშობლები აკეთებენ ყველაფერს, რომ კორონავირუსი არ მოხვდეს მათთან. იბადეთ ხელებს, ვიცავთ სოციალურ დისტანციას, ვამუშავებთ პროდუქტებს, ანუ ესეც ხო უცნაურობაა რა ბავშვებისთვის, რომ რაღაცა სახლში შემოსვლაც უკვე რიტუალია, სახლიდან გასვლაც რიტუალია, პროდუქტების დამუშავების დროს უფრო მეტ რაღაცა პროცესებს გავდივართ. ამიტომ ეს ყველაფერი ჩვენ შეგვიძლია ბავშვისათვის საინტერესო სახალისო პროცესად ვაქციოთ. არ მოვიგონოთ რაღაცა დამატებითი ხელოვნური აქტივობები. ამ პროცესში, რა პროცესად ჩვენ დასრულებული გავდივართ, ისინიც იყვნენ ჩართულები და ეს პროცესი მათთვის სახალისო და საინტერესო გახდეს. თუმცა პროდუქტების დამუშავების დროს ხოლმე დაგვიწყდა პრობლემებს, რაც ძალიან უყვართ, როდესაც მონაწილეობას იღებენ ესე დიდურ აქტივობებში. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. შესაბამისად, აქაც შეგვიძლია სწორედ ეს დიდური აქტივობები, ასე ვთქვათ, ბავშვებისათვის საინტერესო გავხადოთ და თან ძალიან ესიამოვნებათ ბავშვებს, რომ ისინი რაღაცა განსაკუთრებულს აკეთებენ და არიან მონაწილეები ამ, ასე ვთქვათ, ვირუსის დაძლევასთან დაძლევის პროცესში. განსაკუთრებით ამ პერიოდში ასევე მნიშვნელოვანია ბავშვებს თინეიჯერების, ანუ გარდატეხის ასაკში მყოფი ბავშვების ჩართულობა, ხო? ანუ მათთან სხვანაირი ტიპის კომუნიკაცია არის საჭირო. მათთან შეიძლება პრინციპში ყველა ბავშვს უნდა ვკითხოთ რჩევა, ანუ რას გირჩევენ ისინი, ხო? მაგრამ გარდატეხის ასაკის ბავშვებს შეიძლება თავისი მოსაზრებები ჰქონდეთ ამ პროცესთან დაკავშირებით და ძალიან მნიშვნელოვანია რომ მათი ენერგია მიმართოთ თავის თავზე ზრუნვაზეც და სხვებზე ზრუნვაზეც ასევე, ხო? ანუ თუ მაგალითად ხედავენ იგივე რომ საყვარელ ადამიანებს ისინი ვერ ნახულობენ, იგივე ბებია ბაბუას მაგალითად ვერ ნახულობენ, რა შეიძლება ისინი ჩვენ დაგვეხმაროთ, ხო? ცხადია გარკვეული უსაფრთხოების და წესების დაცვის ფარგლებში შეიძლება რომ ისინიც დაგვეხმაროთ ჩვენ, თუნდაც მაგალითად ბოსტნეულის ან გარკვეული პროდუქტების მიწანაში ამჟე საყოველ ადამიანებს იმ წესების დაცვით და წესებით ცხადია დასაცავია და ამაზე ჩემზე ასე ვთქვათ კომპეტენტურები იმ სფეროში კომპეტენტური ადამიანები ხშირად საუბრობენ როგორ უნდა გავაკეთოთ ეს, როგორ უნდა დავიცვათ წესები, როგორ უნდა დავიცვათ ჰიგიენა და უსაფრთხოება. კიდევ ერთხელ ხას უსვამ, ის ჰიგიენური აქტივობები, ის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული აქტივობები ბავშვებისთვის შეიძლება იყოს თამაშის ნაწილიც. ანუ იმ თამაშში გამოიხატოს და თამაშით ისწავლონ გარკვეული
ასე ვთქვათ, თამაში თაითვისონ გარკვეული ინფორმაცია. მაგალითად, ესე ძალიან გავრცელებულია ახლა ეს აქტივობა, როდესაც მაგალითად წყალში ჩაყრიან პილპილს და როდესაც საფნის გარეშე თიცვადებთ პილპილიან წყალს, არაფერი არ ემართება, მაგრამ როდესაც დავუშვათ საფნიან თიცს დავადებთ, უკვე ეს პილპილი იფანტება და ესე იკარგება, ასე ვთქვათ, იმალება. ამით შეგვიძლია კარგი მეტაფორა და კარგი გადატანა გავაკეთებინოთ ბავშვებს, პატარა ბავშვებს, რომლებსაც ვეუბნებით რატომ არის მნიშვნელოვანი ხელების დაბანა. და ეს იყოს სახალისო. ანუ ამით ვასწავლოთ. ნახე, თამაშით ვასწავლით ჩვენ ბავშვს ხელების დაბანას და არა იმას, რომ მოდი ხა ჩქარა დაიბანე ხელები, იმიტომ რომ ვირუსი არ დაგემართოს და ვაიმე ხელებს დაუბანელი ხარ და ვირუსი დაგემართება. ეს სტრესავს ბავშვებს, მაგრამ აი ის პროცესი, როდესაც თამაშით ვსწავლობ რაღაცას, ეს ნაკლ არ სტრესავს, პირიქით სტრესისგანაც ათავისუფლებს, ამ სუბუქებს სტრესისგან და ამავდროულად იმ უნარჩვების შეძენაში ეხმარება ბავშვს, რომელიც ახლა ჯანმრთელობის და სიცოცხლის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა ცირ ასეთი საინტერესო საუბრისთვის. მე ჩემს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ფსიქოლოგი, ინკლუზიური და ადრეული განათლების სპეციალისტი, ბორდოს საქართველოს ადრეულ ასაკში ბავშვის განვითარების პროგრამის კოორდინატორი ცირა ბართაია და ვსაუბრობით, როგორ და რა დოზით უნდა მივაწოდოთ მოზარდებს კორონავირუსის შესახებ ინფორმაცია. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და ამოუწურავი საუბარი გამოგვივიდა. დაგემშვიდობებით მომავალ ხუთშაბათამდე, გისურვებთ ჯანმრთელობას.